გადავწყვით ჩემ დაბადების დღემდე რამდენიმე დღით ადრე დამეტო პოსტი Facebook-ზე, LinkedIn-საც, რომ ესეთი იდეა მაქვს და ვაგროვებ თანხას იმისათვის, რომ შემდეგ ჩარტას გადავურიცხო და შემდეგ ჩარტე უყიდ და სკოლის მოსწავლეებისთვის ახალ ლეპტოპზე, ერთი მოსწავლისთვის მაინც. Არა, საერთოდ არ მოველოდი არაფერს. Მაგრამ შეგროვდა თანხა და ერთი ლეპტოპიც ვიყიდეთ და Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. Da sausobit შესაძლებელია gachtes morigi innovatori da morigi startuperi da gvasakhelo sakartvelo. Eti ragasa chveti saravtode saravufili ara da ez aris ravits. Netva polas kelmugi matoda netva. Didi matoda.